აკატებს ვარიგებდი ჩვეულებრივად, ვიყავით 4 ბავშვი ვიყავით და უცბად ორი მანქანა მოვარდა გავსებული, გადმოვარდა კუთხე საიდანხეთ რომელი უბინანო, უბრალოდ ვარიგებთ პაკეტებს, ყო არავის არაფერს არ ვაძლევთ, უბრალოდ ვაცნობთ ხო რა 9 სექტემბერს არის აქცია თელში ბიზნეს აივანში ებათჟება და პლაკატები წაგვართვეს ერთ ბიჭს სახეში ურტყეს, მე პლაკატები გადამარტყა თავში და მაგინებდნენ კიდევაც მამაჩემს ხელკაცები იყვნენ და მე აქ მეორე თაღარ მოხვიდეთ და გაბრუნდნენ და წავიდნენ და დაიმალნენ ეხა, იმიტომ შიშრები არიან. და არა მგონიათ როგორ? არავინ არ ყოფილა, მაგრამ ეს შემთხვევით გადმოყრილებს არ გვანე. დავალებული ქონდა სპეციალურად რომ მოსულიყვნენ და შეურწყოფა მოეყენებინათ და ესა დემოკრატიული ქვეყანა. სოფელ მაღაროში ვარიგებდით ბუკლეტებს. ამ დროს მოვიდა ლუჯი მერსედესი, ნომრებით GKV005. ეს იყო როგორც ამბობენ მაღაროს გამგებელი გიორგი ბაბაკიშვილი. ამ მაქაინიდან გადმოვიდა რამდენიმე ადამიანი, რომელმაც ცემა დაგვიწეს, მეც გამარტეს ხელი და ამოდროდა ერთ-ერთ გოგოს. ჩაჟდნენ მაქანაში ამის შემდეგ ეს პიროვნებები, ანუ დაყოფილი ვიყავით რამდენიმე ჯგუფად და დანარჩენ ჯგუფებსაც წაართვეს ბუკლეტები და ამის მერე წავიდნენ სიღნაღის მიმართულებით. როგორ ფიქრობ, რა იყო მათი მიზანი? ამათი მიზანი იყო რომ წაერთმიათ ჩვენთვის ეს ბუკლეტები და შეეშალათ ხელი რა გაზეთების დარიგება, ბუკლეტების დარიგებაში. ვინა? ერთი წუთით რა ბატონო. მეუცემე? ხო, ხო, შენაცემე. არავინ არ მიცემი. გააჩერე მაგ. ანუ უარყოფთ ამ ყველაფერს? კი, რა თქმა უნდა, მე არ მიცემი არავა. ეს ადამიანები ამბობენ რომ ზუსტად არ იყავით რა. მექცემე? შენ არ იყავი ბიჭო. მექცემე? შენ არ იყავი. არ ვიყავი მე, არა. არ ვიყავი. თქვენ ახართ პროვოკატორები რა. ხელს გადებს ბიჭო, რა არ იყავი? მე არავყოფი რა. შენ იყავ, შენ იყავი შენ. იყავი. აი გადებს ხელს. როგორ მადებს არ მიცემია და არ ყო? არ ვიცი ვინ. შენი გუნდის წევრი იყო, ვინ იყო? არი, არავყოფილი. მაგრე. მე არავყოფილი. ვინ იყო? რავი, ვინ იყო? ეს გადებს გოგო, ბიჭო, დასახიჩრება ა გოგოს. კაცი რა იყო, თავში ვერ ჩამარტყა, პლაკატები არ იყავი, შევერ დაინახე ის კაცი და რა უყურებდით, არაფერი რო არ მქარი? მე არავყოფილი. ახლა კაცი რა ხარ და პატარა ბავშვი და რა არ იყავი? პროვოკატორები, პროვოკატორები ხართ თქვენ? პროვოკატორები რო უთხარი, რატო მარტო? მოიცად ერთი წუთი დაწნაბე. გიორგი ბაბაკიშვილი ნიუ-იორკში შეუდგა. ჩემი გოგოც შეიძლება. ა ძალიან მალე გნახა. შოშა გოგაშვილი ზეუნაჭარი დაინახა. კი ბატონო, ძალიან. ერთი ყველაფერს ხარ. ანუ გადაიმე, გაატარე. შემდეგი ხომ გაატარე, გაატარე. სადი? კი ბატონო. გავიდე, გავიდე. ნომერი და რო წავდა. დაახლოს. ვიცი მარა, არა, ამას ერთად იყო ადამიანი, მარა ის ხედავდა ყოფს, მარა იმ კაც არაფერი არ თქვა, არ შეაჩერა არაფერი. და იდგა ეგრე და ქალი შვილივით იდგა და უყურებდა. სარაკაც დეპუტატი კი არა? იგი გვარტმევდა პლაკატებს. ხო, ანუ რომ მირტყავდა არაფერი არ უთქვამს, ვაფშე გვარტმევდა პლაკატებს, არაფერი არ უთქვამს. ეს დეპუტატი უნდა იყოს, ამათხელს უნდა იყოს ჩვენს ჩამშობოს ბედი? ცხოვრობ აქ მაღაროში, წყალს ვიღებდი და ბავშვები მოდიოდნენ პლაკატებზე. მე გააჩერა მანქანა ეს ნომრები. და წართვა ისა მე მოbrunde და უთხარი რა უფლებით მე კი არტმევ ეს პლაკატებს ხო თავის უფლება მე უთხარი მიპასუხე არაფერი არ მიპასუხა დაჟა მანქანაში და წავიდა ზუსტად ეს პიროვნება იყო ახლა მაგრამ ესა სხვა იყო ალბათ ორნი მეორე ალბათ არ დამინახნია მაგრამ ნამდვილად ეს არ იყო გადმოსული სხვა იყო ამ მანქანიდან ხო კი ამ მანქანიდან გადმოვიდა ბაგაჟნიკი ჩადო ეს პლაკატები და წავიდა